Европарламентის ცალკეული უსამართლო გადაწყვეტილებები პრემიერ-მინისტრის კრიტიკას იმსახურებს. ირაკლი კობახიძეს მიაჩნია, რომ თუ ევროკავშირი პოზიციას საჯაროდ გამოხატავს, ეს ქართულ საზოგადოებაში ევროპის მიმართ არსებულ ნდობას კიდევ უფრო გაამღარებს. საქმე ეხება სააკაშვილის მეგობრების და ლობისტების მიერ დეზინფორმაციის გავრცელების შემთხვევებს. მაკა აბულაძის სიუჟეტი. Ту из месседжей, რომლებიც ხერდება ხოლმე დახლოშე ღოთებზე ჩვენთან გაშერდება ასევე საზოგადოების წინაშე, ეს კიდევ ერთხელ გამიმერებ დადებითად აისახება საზოგადოების აღქმაზე ევროპარლამენტის და ევროსტრუქტურების მიმართ. Ის რაც დახურულ კარს მიღმა სახელისუფლებო გუნდს ევროპელი კოლეგებისგან უკვე დიდი ხანია ესმის, საზოგადოება მათ უნდა გაიგოს. ასე ფიქრობს ქვეყნის პრემიერ-მინისტრი. ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ დროა სააკაშვილის ევროპარლამენტარი ლობისტების პროვოკაციებს ევროკავშირმა მკაფიოდ უპასუხოს. თავრობის მეთაურს აქვს მოლოდინი, რომ მსგავსი უსამართლო დამოკიდებულება ქართული საზოგადოების იმ 85%-იან მხარდაჭერას შეასუსტებს, რომელიც ევროკავშირში ინტეგრაციის მიმართ არსებობს. ხშირად დახურულ შეხვედრებზე ჩვენ გვიფიქსირებენ ხოლმე არც რამეს. ხო, ევროპარლამენტი არის ევროპარლამენტი, მასზე არ არის დამოკიდებული ევროკავშირის გადაწყვეტილებები და ნუ ისინი თავისით იღებენ რაღაც გადაწყვეტილებებს. თუმცა სამცხოვრად ეს მესიჯები, რომელსაც ჩვენ ვისმენთ აღმასრულებელი სტრუქტურების წარმომადგენლებისგან, ევროკავშირის წარმომადგენლებისგან, არ არის ცნობილი საზოგადოებისთვის. ძალიან კარგი იქნება, თუ ევროკავშირის აღმასრულებელი სტრუქტურები გაემიჯნებიან ევროპარლამენტს ასეთ უსამართლო გადაწყვეტილებებში. მე ვერ მოახდენ ქალბატონი რობერტა მეცოლას სიტყვების ციტირებას, იმიტომ რომ დახურული შეხვედრა ქონდა მასთან და ჩვენ არ გვაქვს უფლება, რომ ერთმანეთს სიტყვების ციტირება მოახდინოთ, მაგრამ მან ძალიან ჯანსაღი პოზიცია დააფიქსირა იმ პროცესებთან დაკავშირებით, რომლებიც განსაკუთრებით 2022 წელს განვითარდა ევროპარლამენტში. ეს არ იყო ჯანსაღი პროცესები. საბედნიეროდ ამის შემდეგ ეს პროცესები შეწყდა, თუმცა როგორც ჩანს, ვიღაცებს არ მოწონთ ეს დადებითი დინამიკა ევროპარლამენტის, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებებში. სააკაშვილის ევროპარლამენტარი ლობისტების დაცვა საკუთარ თავზე დღეს თინა ბოკუჩავამ და გრიგო გეგელიამ აიღეს, ოღონდ განსხვავებული აქცენტებით. ანტიდასავლური განცხადებები იმდენად არასერიოზულია, რომ კომენტარსაც არ გავაკეთებდით, მაგრამ სამწუხაროდ ესეთი განცხადებები ძალიან აზიანებს ჩვენი ქვეყნის იმიჯს. ევროპული კავშირის პარლამენტის რეზოლუცია არის ევროპული დემოკრატიის ხმა. ეს არის ოფიციალური ხმა და გაუგებარია ჩვენთვის ისევ და ისევ ევროპული კავშირი საკუთარ დემოკრატიის აკვანს, ანუ პარლამენტს როგორ უნდა გაემიჩნოს. მიხენ სააკაშვილის ლობისტი ევროპარლამენტარების გზავნილები თუ სურვილები ევროკავშირის პოზიციებს რომ არნიშნავს, მმართველ გუნდ საზოგადოებისთვის ეს აქამდეც არაერთხელ განუმარტავს. ახლა კი იმავე განმარტებებს სახელისუფლებო პარტია უკვე ევროკავშირისგან ელოდება, ამჯერად საჯაროდ. საზოგადოებას ევროპა წარმოუდგენია, როგორ ხო, ეს არის სამართლიანობა, სადაც აცული ადამიანის უფლებები, სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება, საკუთრების უფლებები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ამ ტიპის განცხადებები, როდესაც გეუბნებიან თეთრზე შავს, დამაზიანებელია და საზოგადოებაში იწვევს ნიჰილიზმს და არასწორ დამოკიდებულებას ევროპული მომავლის მიმართ. არაფერი ისე არ აღვივებს ანტიდასავლურ, ანტიევროპულ განწყობებს, როგორც მიხეილ სააკაშვილის მოდერნიზატორად და რეფორმატორად წარმოჩენა. შესაბამისად, ევროკავშირის პოზიცია, თუ კი ისიც მთლიანად, როგორც ესეთი სტრუქტურა, ასე დავარქვათ, უერთდება ამ პოზიციას, ბუნებრივია უფრო დააზიანოს ანტიდასავლურ სწორგანწყობებს. საქართველო არა და ქართველების უდიდესი უმრავლესობა ამბობს, რომ ჩვენი მომავალი არის ევროპა. თავად ევროკავშირის ინსტიტუტების მხრიდან მოხდეს ამის განმარტება საქართველოს მოქალაქეებისადმი, თუ რას ნიშნავს თითოეული ევროპარლამენტარის თქვა პოზიცია ან ის პოზიციები, რომელსაც შემდგომ გარკვეული ჯგუფი ახერხებს, რომ აისახოს ევროპარლამენტის რეზოლუციებში, და არის თუ არა ეს იდენტური ევროკავშირის ოფიციალური პოზიციების. სააკაშვილის გათავისუფლების მორიგი კამპანიის შემკვეთებსა და შემსრულებლებს პარლამენტის თავმჯდომარემ ჯერ კიდევ გუშინ ვრცელი წერილი მიუძღვნა. შალვა პაპუაშვილმა დაწერა, რომ დროა ევროკავშირი ევროპარლამენტის ცილისმწამებლურ განცხადებებს ოფიციალურად გაემიჯნოს. ახლა ჯერი ევროკავშირზეა.